საქართველოს საკითხიობა მას ადმინისტრაციასა და რუსეთს შორის კვლავ სერიოზული უთანხმოები საგანია. ამერიკის შეერთებულ შტატებსა და რუსეთს შორის ურთიერთობის შესახებ თეთრი სახლი ოფიციალურ განცხადებას ავრცელებს. პრესრელიზი თეთრი სახლის ოფიციალურ ვებგვერდზე 24 ივნის განთავსდა, სადაც საქართველოს პატარა, თუმცა ცალკე აბზაცი ეთმობა. რუსეთს კვლავ მოუწოდებს საქართველოს ტერიტორიების აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის ოკუპაცია დაასრულოს. ამავდროულად რუსეთის მთავრობასთან მოლაპარაკებებს ვაწარმოებთ, რათა მომავალში სამხედრო ესკალაცია გამოვრიცხოთ, აღნიშნული ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ადმინისტრაციის მიმართვაში. თეთრი სახლის ამ განცხადებას მიხეილ სააკაშვილი გამოეხმაურა. მისი თქმით, ობამა მედვედევის შეხვედრის შემდეგ საქართველოსთვის მნიშვნელოვანი და სასარგებლო განცხადებები კეთდება. პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ ტერმინი ოკუპანტი საერთაშორისო პრაქტიკაში იშვიათად გამოიყენება და რუსეთის ჯარი ამ ტერმინით ასეთ ოფიციალურ დონეზე პირველად არის მოხსენიებული. ასეთ დონეზე ოფიციალურად ამერიკის პრეზიდენტმა და მისმა ადმინისტრაციამ მოიხსენიეს რუსეთის ჯარების ყოფნა საქართველოში როგორც ოკუპაცია და ჩვენი რეგიონები როგორც საქართველოს ოკუპირებული რეგიონები. ყველანაირი ოკუპაცია არის დროებითი და ყველანაირ ოკუპანტს ადრე თუ გვიან მოუწევს მის მიერ ოკუპირებული ტერიტორიის დატოვება. ამავე დროს ჩვენ მივესალმებით დიალოგის წარმართვას რუსეთსა და ამერიკას შორის. ჩვენ მივესალმებით პრეზიდენტ ობამას მიერ აღებულ კურსს მიმართულებით. ის რომ ამ დიალოგის პირობებში ამერიკა რჩება თავის პრინციპულ პოზიციებს და ეფუძნება იმ ფასეულობებს, რომელიც გააჩნია ამერიკას, ეს არის ჩვენთვის საწინდარი იმისა, რომ ეს დიალოგი მოიტანს სასურველ შედეგებს. მიუხედავად ყველანაირი მუქარით ახსავსე ტონის და რიტორიკისა რუსეთის ხელმძღვანელობის მხრიდან, საქართველო ყოველთვის იყო, არის და იქნება მომავალში მზად აწარმოოს ამომწურავი დიალოგი რუსეთთან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა ჩვენთვის, ქართული სახელმწიფოსთვის, ვინაიდან სწორედ დასავლეთის და პირველ რიგში ამერიკის შეერთებული შტატების პოზიცია არის ყველაზე ეფექტური საშუალება იმისა, რომ პროცესი წავიდეს სწორი მიმართულებით და ოკუპაციის გამოყენება, ამ ტერმინის გამოყენება და იმ განცხადების გაკეთება, რა განცხადება დღეს გაკეთდა, კიდევ ერთხელ ძალიან ნათლად მიუთითებს ამერიკის შეერთებული შტატები არ ვაჭრობს ღირებულებებით. საქართველოს შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების პოზიციაზე თავად პრეზიდენტმა რუს კოლეგასთან ისაუბრა. დიმიტრი მედვედევი ამერიკის შეერთებულ შტატებში სამდღიანი ვიზიტით იმყოფება, ბარაკ ობამას კი გუშინ შეხვდა. ორი ქვეყნის ლიდერმა ავღანეთის საკითხსა და ყირგიზეთის მოვლენების განიხილეს. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დიმიტრი მედვედევთან ერთობლივ პრესკონფერენციაზე კრემსა და ვაშინგტონ შორის უთანხმოების ერთ-ერთ უმთავრეს საკითხად საქართველოსადმი რუსეთის დამოკიდებულება დაასახა. ამ ორი ქვეყნის აზრები საქართველოს საკითხთან დაკავშირებით ერთმანეთს არ ემთხვევა და ჩვენ ამ განსხვავებულ პოზიციას ორივე აშკარად ვაფიქსირებთ. თუმცა ვიტყვით, რომ წინ მიიწევს ჩვენი პარტნიორული ურთიერთობა რეგიონული და გლობალური უსაფრთხოების საკითხებში. ობამამ ასევე აღნიშნა, რომ რუსეთი და შეერთებული შტატები ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლასა და ქვეყნებს შორის ეკონომიკური კავშირების განმტკიცებაში უფრო მჭიდრო პარტნიორობაზე შეთანხმდნენ. მედვედევმა შეერთებულ შტატებში ვიზიტის დროს ობამასგან ყველაზე ძვირფასი საჩუქარი მიიღო, რაც კი შესაძლოა კრემლს ამ შეხვედრიდან სდომოდა. ეს შეერთებული შტატების თანხმობაა მოსკოვის მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის წევრობისთვის. რუსეთს მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის წევრობა დიდი ხანი ასურს, თუმცა შტატების მხარდაჭერას გარკვეული დრო დასჭირდა. რუსეთის მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის წევრობა კარგი იქნება როგორც თავად რუსეთისთვის, ასევე ამერიკისა და ზოგადად მთელი მსოფლიო ეკონომიკისთვის. ლიდერებს შეკითხვა ავღანეთში მიმდინარე ომის შესახებაც დაუსვეს. ობამას განცხადებით სამხედროების ხელმძღვანელი შეცვლა ავღანეთში შტატების სტრატეგიას არ შეცვლის. ბარაკ ობამამ ავღანეთში მყოფი შეერთებული შტატების დანაყოფის ხელმძღვანელი გენერალი სტენლი მაკრისტალი ორი დღის წინ თანამდებობიდან გადააყენა და მის ნაცვლად გენერალი დევიდ პეტრეუსი დანიშნა. გენერალ პეტრეუს კარგად ესმის შეერთებული შტატების სტრატეგია და ის დავალებას თავს ღირსეულად გაართმევს. ყოფილი საბჭოთა კავშირის მემკვიდრე ქვეყნის ლიდერსაც მოუწია ამ შეკითხვაზე პასუხის გაცემა. მედვედევის თქმით, რუსეთი შეერთებულ შტატებს ავღანეთის პოლიტიკაში მხარს დაუჭერს, თუ ეს ავღანეთის როგორც მშვიდობიანი და უსაფრთხო სახელმწიფოს ჩამოყალიბებას უზრუნველყოფს. პირველ რიგში მინდა განმაცხადო, რომ ჩვენ გვჯერა შეერთებული შტატებისა და სხვა უცხო ქვეყნების სურვილის ავღანეთში სტაბილური გარემო შექმნან და მოსახლეობას უსაფრთხო პირობებში შეეძლოს ცხოვრება. ჩვენ ამ საქმეში შეერთებულ შტატებს მხარს დავუჭერთ.
Barack Obama ყირგიზეთში შექმნილ ვითარებასაც შეეხო და განაცხადა, რომ შტატები ბიშკეკს ჰუმანიტარულ დახმარებას აღმოუჩენს. Ორ ქვეყანას შორის მიღწეული შეთანხმებების თანახმად, კრემსა და ვაშინგტონ შორის არსებული სავაჭრო შეზღუდვები მოიხსნება. ობამას თქმით, ეს შეთანხმება რუსეთისთვის მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში გაწევრიანებისთვის მეტად მნიშვნელოვანი ნაბიჯი იქნება. კონსერვატი კრიტიკოსები ობამას ედმეტად ჩემრიგებლურად მიიჩნევენ და აცხადებენ, რომ შეერთებული შტატების პრეზიდენტს რუსეთთან ჯერ კიდევ არ მოუგვარებია მთელი რიგი საკითხები, მათ შორის რუსეთ-საქართველოს 2008 წლის ომი, მოსკოვის ადამიანის უფლებათა შესახებ მოხსენება და თავდაცვის იარაღთან დაკავშირებული საკითხები.